ჭიათურაში მანგანუმი 1857 წელს აღმოაჩინეს. მისი მოპოვება 30 წლის შემდეგ, 1869 წელს დაიწყო. მოპოვების დაწყებასთან ერთად გამოჩნდნენ მსხვილი და წვრილი მომპოვებელი კომპანიები. მოგვიანებით გაიყვანეს კენიგზის ხაზი და გზები. გაჩნდა ქალაქიც. 1892 წლისთვის ჭიათურაში მოპოვებულმა მანგანუმმა მსოფლიო ბაზრის 38% დაიკავა. Am პერიოდში ყველაზე მსხვილი მომპოვებელი გერმანელი კრუპების ოჯახი იყო, რომელსაც მანგანუმი დასავლეთ ევროპაში გაჰქონდა. 1925 წელს ახლად დამყარებულმა საბჭოთა ხელისუფლებამ ჭიათურის მანგანუმის მოპოვების 20-წლიანი კონცესია ამერიკელ მაგნატს, ავერელ ჰარიმანს გადასცა. ჰარიმანიც ჭიათურის მანგანუმს ევროპაში ყიდდა და სხვადასხვა ქვეყნების ჭიათურის მანგანუმით დაინტერესებას ცდილობდა. თუმცა მალევე ჰარიმანსა და საბჭოთა ხელისუფლებას შორის ურთიერთობა დაიძაბა. 1927 წელს მან კომპენსაციის სანაცვლოდ მანგანუმის მოპოვების კონცესიები დათმო. ჰარიმანის ჭიათურიდან გასვლის შემდეგ მოპოვება მკაცრ დისციპლინას დაექვემდებარა. 1927-1999 წლებში ჭიათურა საბჭოთა ეკონომიკაში მჭიდროდ ინტეგრირებული ინდუსტრიული რგოლი იყო. თუმცა ჭიათურა საერთაშორისო ბაზრის ის ნაწილი, რაც მეოცე საუკუნის დასაწყისში ეჭირა, აღარასდროს დაუბრუნებია. 1999 წელს საბჭოთა კავშირის დაშლამ ჭიათურაში მანგანუმის მოპოვება თითქმის მთლიანად შეწყვიტა. 2006 წლის ბოლოს ჭიათურ მანგანუმი გაიყიდა. ახალ მომპოვებელ კომპანიას მოპოვების უფლება 13000 მეტ ჰექტარ ტერიტორიაზე 40 წლის ვადით გადაეცა. ჭიათურ მანგანუმი ჯორჯიან მანგანეზი გახდა. ჯორჯიან მანგანეზს ჯორჯიან მანგანეზ ჰოლდინგ ლიმიტედი ფლობს, რომელიც თავის მხრივ ბრიტანულ სტემკორთანაა დაკავშირებული. მალევე სტემკორმა კომპანიის დიდი ნაწილი პრივატ ჯგუფს მიყიდა, რომელიც უკრაინული კომპანიაა. 2013 წელს ჯორჯიან მანგანესი ფლორიდაში დარეგისტრირებულ ამერიკულ ჰოლდინგ ჯორჯიან ამერიკან ელოსს გადასცა. ჭიათურა მანგანუმისგან ნელ-ნელა იცლება. სხვადასხვა წყაროს მონაცემები ჭიათურის მაღაროები დაახლოებით 430 მილიონ ტონა ნედლ მადნეულს შეიცავს, სადანაც 60% უკვე ამოღებული და რეალიზებულია. ცვლილებების ამ გრძელ და არაპროგნოზირებად ისტორიაში ბევრი რამ უცვლელი რჩება. ჭიათურაში მოპოვების 150-წლიანი ისტორია დამსაქმებელთა და დასაქმებულთა შორის უწყვეტი კონფლიქტის ისტორიაა. 1913 წელს ჭიათურაში პირველად გაიფიცნენ. გაფიცულები 8 საათიან სამუშაო დღეს და უკეთეს ხელფას ითხოვდნენ. გაფიცა 2 თვე გაგრძელდა. 1924 წელს საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყება ჭიათურაში დაიწყო. დამოუკიდებლობის შემდეგაც ჭიათურაში მუშები არაერთხელ გაიფიცნენ. მათ შორის გამორჩეული იყო 2019 წლის გაფიცვა. მან მოიცვა მთელი ქალაქი და შეძლო იმ ადამიანების შემოერთება, რომლებიც მთელი ქვეყნის მასშტაბით გაუკონტროლებელი კორპორატიური ძალაუფლების წინააღმდეგ იბრძვიან. ჭიათურა ბუნებრივი რესურსებით მდიდარი პერიფერიაა, სადაც საექსპორტო ღირებულების მქონე ნედლი პროდუქტი მოიპოვება. მიუხედავად ამისა, დღეს ჭიათურის ადგილობრივი მოსახლეობის 58.9%-ზე მეტი სახელმწიფოს სოციალურ დახმარების თხოვნით მიმართავს, ხოლო მოსახლეობის 26.2% უკვე სარგებლობს სახელმწიფოს სოციალური დახმარებით. ეს რეგიონი მუშევრობის დონით საქართველოში მესამე ადგილზეა. თუ საბჭოთა პერიოდში ქარხანაში 20000 მუშა მუშაობდა, დღეს იქ მხოლოდ 3000-მდე მუშაა დასაქმებული. უსაფრთხოების ნორმებისა და რეგულაციების, ასევე მოძველებული ინფრასტრუქტურის გამო მუშების სიცოცხლისთვის საშიშ გარემოში მუშაობენ. ძიმე სამუშაო პირობების და დაბალი ხელფასების მიუხედავად ქარხანაში მუშაობა კვლავ პრივილეგიად მიიჩნევა, რადგან ჭიათურაში დასაქმების ალტერნატიული შესაძლებლობები არ აქვთ.